ეს აქცია საერთოდ არის გლობალური მასშტაბის აქცია. ანუ არა მარტო საქართველოს, მაგრამ მონაწილეობს ამ წელს მონაწილეობს 131 ქვეყანა საქართველოს ჩათვლით. და საერთოდ ეს აქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ მხრივ, რომ აქვს რაღაცნაირი გარკვეული awareness raising-ის ფუნქცია, ანუ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება აი ამ კლიმატის ცვლილებისა და გლობალური დათბობის საკითხებთან მიმართებაში, განსაკუთრებით საქართველოში, როგორც ვიცით ალბათ, არ არის ისეთი მაღალი ეს ცნობიერება საზოგადოებაში, აი ამ ორ საკითხს გარემოსდაცვითაც საკითხებთან დაკავშირებით და ამიტომ ეს აქცია მნიშვნელოვანია, რადგანაც თვითონ საზოგადოება მონაწილეობს, აგრეთვე მონაწილეობს მთავრობის სტრუქტურები, აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაციები, კერძო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები და რაც მთავარია, როგორც უკვე თქვით, ჩვეულებრივი მოსახლეობაც, რომელსაც შეუძლია აი ამ აქციაში თავისი, ესე ვთქვათ, მონაწილეობა დააფიქსიროს აი ამ სახლში, თუნდაც შუქის გამორთვით 1 საათის განმავლობაში. და რაც მეტი ადამიანი და რაც მეტი მონაწილე იქნება ამ ორგანიზაციაში, მით უფრო მეტ ენერგიას დავზოგავთ ამ 1 საათის განმავლობაში გლობალური მასშტაბით და საქართველოს მასშტაბით და ამიტომ რას არის გავლენაც ექნება აი ამ კლიმატის ცვლილებისა და გლობალური დათბობის საკითხში. და თქვენ ამბობთ, რომ 2009 წელს დაიწყო ეს აქცია საქართველოში და თქვენი დაკვირვებით თუ შეიცვალა თუ ამაღლდა მოსახლეობის ცნობიერების დონე 2 წლის განმავლობაში თუ მესამე წელია? მესამე წელია, რაც საქართველოს მონაწილეობს ოფიციალურად. ჩვენ გვაქვს კავშირი, ანუ ესე ვთქვათ, Earth Hour ჯგუფთან, ან დამფუძნებელ ჯგუფთან ავსტრალიაში და საზოგადოებრივი ცნობიერება ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერჯერობით ისევ დაბალია საკმაოდ, მაგრამ რაც ძალიან მახარებს ის არის, რომ წელს შეუდარებელი მონაწილეობა არის როგორც საზოგადოების მხრიდან, ისევე მთავრობის მხრიდან და ორგანიზაციების მხრიდან. ან წელს უფრო მეტი ადამიანი და ორგანიზაცია გამოდის. ბევრად მეტი არის და შესამჩნევად მეტი და ამიტომ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესე ვთქვათ, ცნობიერებაც ამაღლდა ამ საკითხთან დაკავშირებით. და მსოფლიოში როგორია ჩართულობა სხვა ქვეყნებში, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, ხალხი რამდენად სახალხო აქცია არის? ეს სრულიად სახალხო აქცია, ეს არის როგორც ანუ ფაქტია ის, რომ ეს არის ყველაზე დიდი გარემოსდაცვითი აქცია მსოფლიოს მასშტაბით, რაც საერთოდ მოწყობილა ისტორიაში ესეთი დაკვირვებები მომხდარა და რა თქმა უნდა მონაწილეობა მსოფლიოს ქვეყნების არის ძალიან მაღალი. იქ არის აგრეთვე ყოველ წელს ანუ აი ამ პერიოდში ტარდება სხვა ივენთებიც, მაგალითად ანუ სადღაც მგონი ავსტრალიაში თუ ავსტრიაში მგონი ატარებენ რაღაც მწვანე fashion shows და ანუ ესეთ ეს დიზაინერებიც არიან ეგეთები, რომლებიც სპეციალურად ხაზს უშვებენ. აგრეთვე არის ძალიან ბევრი ანუ ცნობილი ადამიანი, რომელიც ირთვება ამ აქციაში და promotions უკეთებს ესე ვთქვათ. საქართველოში თუ არის ვინმე ცნობილი? საქართველოში ჯერჯერობით ვერ ვნახეთ ვერავინ, მაგრამ ალბათ იმიტომ რომ არც დაუკავშირებიათ, ანუ ამ მხრივ არ გვიმუშავია ამ წელს. მაგრამ მომავალში აპირებთ. მომავალში აუცილებლად გამორცობთ და აგრეთვე გვინდა რეგიონების ჩართვაც და არა მარტო თბილისში. რეგიონების ჩართულობა ამ ეტაპზე როგორია? ჯერჯერობით მაღალი ჩართულობა არ არის, მაგრამ მქონია გამოხმაურება რამდენიმე რეგიონიდან არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, რომლებიც რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციებია, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი ამ აქციაში მონაწილეობის. მაგრამ სამწუხაროდ ესე მასშტაბური აქცია მთლიანი საქართველოს ერთიანი ჩართვა ამ აქციაში ჯერჯერობით არ მოხდა, მაგრამ იმედია მომავალში იქნება.